მოგესალმებით და ნა ესე ვოლტათი დაგიბრუნდით, ალბათ გუშინ ნახეთ სტრიმზე რაც ხდებოდა. ცოტა არეულდარეულობა იყო და ძლივს გავაკეთე, ავაწყე نيكოლოზი. რავი, რაღაცით მგავს, მაგრამ აი როგორც კალათბურთში ისე არ მგავს. ასე რომ ჩაუჯდეთ და ნახოთ. გავაგრძელოთ უკვე. ანუ პირველი ნაწილი იქნება ეს. Ну დანარჩენი სტრიმზე ნახეთ, 65 ოვეროლი მაქვს. Раме патара გამოვიზმანესავით და დავიწყოთ უკვე. Туториалი არ მინდა, აი ეს გუშინ ჩავხდე სტრიმზე და ბიზდეცი იყო მოკლედ. Да, ნახოთ. Რა ხდება? Ну ეს ნაწილი იცით ომარისგან რაც ხდებოდა ზოგადად. Of course. ჟუაუ ზინიო, ლევანიც რო დაამატონ არ იქნება. მე არ გამიკვირდება, იმიტომ რომ არანაკლებია ლევანსაც შეუძლია ბევრი რაღაცეები. ის რა ცუდად იყურებ, ის არასწორი. Final squad member of the tourney is. ძალიან მაგარია, როცა გამატებენ FIFA-ში. Იმედია نيكოლოსს დაამატებ. მე კი არა ჯერ კასტრო ვერ დაამატეს და ალბათ მე მეც დამამატებ. Why is this Gogo იმენა ტვინს ბურგავს, ეს არასწორი არის. როგორც Hunter-ში იყო ერთი ტიპი და ბოლოს ერთად გაიჩნდნენ, ხო? Hunter-ს აღარ თამაშობდი ბოლოს. ან პირველი რო გამოვიდა, პირველი Hunter-ი ვითამაშია. აჰა, نيكოლოზი, აი ესე გამოვიზმანე, ცოტა მივამსგავსე. თმა ესე მეძდება ხოლმე ზოგადად, სულ მოკლე მოკლე. Ну, წვერი ამაზე მეტი არისო რა. She's our best keeper. Period. Maybe she's just your friend. რაღაცით მგავს ალბათ, ხო? და მაქსიმალური სიმაღლე მივიცი, მეტრა 90 ვარ მაღალი. ანუ პაშტი نيكოლოს იბრა ვარ და ნახოთ აბა, ნახევარმცველი ვარ. ცაცია ვარ, როგორც სინამდვილეში. არ და ორივე ფეხით შემიძლია და ახლა უნდა მოვცხოთ მაგის დედა ცვატერე აბა. რა იქნება, როგორ იქნება? მიდი نيكოლოს, სპორტული ზედა ვიყიდე, ანუ ვოლტას კოინსი გადავიხადე, 1000 რაღაცა მქონდა, არ ვიცი საიდან მქონდა, აზე არ ვარ. აა, ხო, ну, ხო, განახებთ აქ. აი ესეთი ბიჭი ვარ. ესე იგი, ჟოუზინიოს გუნჩი ყოფილვარ, ანუ ესე გამოდის რა. Skill training-ი. ანუ აქ უნდა ვივარჯიშოთ, რომ მოგვემატოს. Ну, მე როგორც გავარკვიე. და აი აქ გადავიდეთ უკვე ვოლტას შოპში, ძალიან მაგარია. Adidas-ი, Nike-ი, რავი, ყველაფერი არის. შეხედეთ, ზედაში გადავიხადე 1200 რაღაც. ნაცრისფერი მომწონს ხოლმე. Ну, ქვედა ბოტასები ჩვეულებრივი და ქვედა სპორტულიც, რა თქმა უნდა. აი ესეთი نيكოლოზი ვარ, აი. ალბათ ხედავთ, მაინტერესებს თუ გამოჩდება. არ ჩანს. ხედავთ ალბათ. აი ესეთია ჩვენი نيكოლოზი. რა ვიცი, შეუბეროთ, საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა. წავიდა მოკლედ, გავაგრძელეთ. აქ სკილები მაინტერესებს, აქ ფინტებს არაკეთებს, როგორც, ну, ამიხსნეს. სკილი მაინტერესებს. აა, ეს ნახე პასები და მე გაიხსნება ალბათ და მე ფინტებს გავაკეთებ, ამას გავაკეთებ ხოლმე ვიდეოს გარეთ. ჯობი, აქ სამი რაღაც გამოვიდა. Ну, overall 65 გვაქვს team info Joazinho 10 ალბათ warehouse. Okay. წავიდა მოკლედ, გავაგზავნეთ აბა, დაიწყო. ა single match-ი წופილო. GG. ძალიან მაგარია ვოლტა, აი ძალიან ყოველთვის ველოდებოდი. ყველა ნაწილი მაქვს ნათამაშები, პირველი, მეორე და ეს თურსები უკვე მესამეა. რონალდინიოს ვეთამაშებოდი ადრე, ну, ძალიან მაგარი. რა ხდება? ხო, ანუ story აი ესე ვიდეოების სახით და შემდეგ უკვე
გაისტრიმება ხოლმე ონლაინში რო ვითამაშებ, საინტერესოა. Story mode შეიძლება თუ გაოსტრიმეთ, შეიძლება სულ დავამთავროთ და ჯობი ესე დავდოთ ხოლმე. Раунდი პირველი, ეს ალბათ გახსოვთ, ძლივს რომ მოვიგე. არა, ეს შემდეგი არის. ის 2-1 რო იყო. ეგ იყო რა. ძალიან რთული იყო ისე სხვათა შორის გამიჭirdა თავი და control team ანუ მოდი ესე ჯობია, ესე ჯობია. მარტო მე, აბა ისინი რა თმინდა თო. ვა, نيكოლოზი ნახე მოიხოდა თო. ძალიან მაგარი კაც. ოპ. ბიჭო, მაღალია თან რა, მეტრა 90 არის, მაგაზე მაღალი არ არსებობს. ალბათ არც არის ფრისტაილერი. ლევონ, ვინმე არის მაღალი, დაწერი. ჩემს სიმაღლე არის ვინმე ფრისტაილერი. გონი არ უნდა იყოსო. ნახე, ესეთი ცანცარა نيكოლოზი იშვიათი არის ალბათ. რომი არ შეგეშალა. ძალიან მაგარი. ოუ, რამსი მაღლევა, ბიჭო, იმენა იმენა ზაზაფაჩულია. ჩემი და ცოტა ყურადღება. ტრისას ჩემი ფეხი თუ მე. ბიჭო, იმენა. ხო, ანუ ძალიან მაგარი. იმენა კალათბურთელი შემოვიდა ერთ თემა. პინტები რამე რუმე არა, აჰა. კი ბატონო და სათარწო, ბიჭო. ვა, გაუტანეთ, ბრაო. გაუტანა. ნო, ჯეირანს თამაშობენ. აა, ძალიან მაგარი, ძალიან და იმენა نيكოლოზი არის, ძალიან მაგარი. კი ბატონო. ძალიან მაგარი ყომარი მიდის. კაია, გამოუშ, გამოუშ. 1 2 და გაიტანე, აბარა نيكოლოს, აბარა. მიდი წაიცეკვე, ოპა. ჩეჩნური. არა, ეს უკვე აღარ არის. ეს გინგა. აკედან. ისე სხვათა შორის ომარის ვიდეოში რასაც უყურებდი, გართულებული იყო დარტყმები, ანუ კაი არის, მართლა კაი არის, მეც ვეთანხმები. ნუ აქ ვერ წავართვი. ვამას ვავარჯიშებ نيكოლოს. ისე მოხოდა, ვაი იბრაჰიმოვიჩის ტექნიკა მექნება, მინიმუმი წავიდა ჯეირა. ძალიან მაგარია, ბრო. ხო, სუბტიტრები უნდა ჩაურთო, თორე არაა ჩართული. იგიც. მე, აქ თუ მიუჭყლიტე, ძალიან ჯანზე არის نيكოლოზი, აი ძალიან. ვა, ცოტა დააკლა, ცოტა დააკლა. დავიტანე 3-1. აჰა, ეს ახალი. ნუ, ეს კამერის ის ძალიან მაგარია, მომეწონა. დარტყი მაგის, აუ, რა კარგი იყო, კარგა თავიგდე. ბიჭო, აი, ფერები. ო, რა, мама ჩემის ფეხია იმენა. мама ჩემის ბოტასებით გამორა იმენა. რა? სვიგენი. აი. რა გაგიტანეს. აა, კარში ჩამაკიდე. 4-1, 4-1, რავი, სრული განადგურება. კან ო რა გამასა ბიჭო. შენი არას. კაია, კაია, გამოუშ, გამოუშ. მოკლედ ალბათ ნახეთ გუში FIFA-ში საართული იყო დასვაში თამაში, აი ძალიან რა. ძალიან აი არ მეგონა, იმიტომა მეთქი, აი ცა მეთქი რა. შეუბერავ რაღაცას გავაკეთებ მეთქი და დაცვა იყო კატასტროფა რა და მე სტრიმის გარე ცოტა დავამუღამე რაღაც. რაღაცები მოვიგით 5-მდე იყო. ვა, სალორც მო. 5-1, 5-1. გეტყვი, დონე არის მაღალი, რა თქმა უნდა. ვორდ კლასი თუ ვორდები. ძართულია ის ცოტა შორის. გამიჭirdა, მაგრამ
Nikolozi FIFA-ში ხვაზე ხარ. მოკლედ 9-0, 9-0 რამ სიმაღლე ხარ, შვილო, რამ სიმაღლე ხარ. 9-0 დავიმსახურე, კაია. და მომი მაგრამ ცოტა მოიმატა, აჩქარება მომემატა. დარტყმა, რაც თავარია, ფიზიკა ნახეთ. აა, 0 skill points-ი, ოკეი, გასაგებია. თუ ის რა არის? აა, სამ თამაშს თუ მოიგებო, აი ეს რაღაცა ელასტიკი გაგიხსნებაო, თუ არ ვსდები 7 დღე დარჩა, ვოლტა შოფი არის. Ну, браво, FIFA. ვოლტა coins, 168 coins. ძალიან კაი, იდეალურია, ცუდი არა. ყველაფერი კაია. ი ბატონო. აი აქ skill-იც გვინდა რა. Ну, შემდეგი გავაგრძელებთ, გავაგრძელებთ. ა მეორე რაუნდი არის 5-1, ესე იგი 5-ამდე არის. ჟოუზინიოს გუნდს ხდებით? ა კი ბატონო, რა პრობლემაა? გუნდიო თუ ისევ შენო? მოდი ისევ მე ხა ერთი კაცი, აბა ხა მთლიანი გუნდი. აი ეს მევასება, ნახ ძალიან რეალობაა, ეს نيكოლოზი რო ესე გაიჩთება, არც ტყვილი. ახე. ლევონ, სათხარტო. მოიხოდე დროზე. რა ხდება აბა? აუ ძალიან მაგარი გაფორმება არის და აი თურმე, ა 4-0-ზე თამაშობ. და ყველაზე მაგარი იქნება მე, ლევანი და ომარი ერთად თუ ვითამაშებთ, თუ კი არ დავითამაშებთ. უბრალოდ ლევანმა უნდა დააჩქაროს, რომ ცოტა მოხუდოს კაც, თორე ეგრე არ გამო. ხო, მე აი სკილები ვნახოთ აბა, როგორ უნდა ივარჯიშოს და ბიჭო, იქით რატო არის? ვეხოთ. ფიცი, ძალიან გართულებული. დარტყიშე ვეშაპო. აх, იმენა ზვიგენია ჩი. აუ, მე რაზვალია სადაც. ოო, რა კარგი იყო, ბიჭო. ეგ არის ფინტებს არაკეთებს ეჩა. ნუ რა ვიტყავს, მაგრამ აი ეგ რო გასულიყო, სასწაული იქნებოდა, ბრავ. ура, кайა იყო. пас, пас, паси, კარგია. და დაარტყი, ბიჭო, დაარტყი, ახჩი. აუ, მაგარი იქნება მე, ომარის და ლევანის პერსონაჟები რა, ანუ მიმომსგავსეთ, რითაც შეგვეძლო. ო, აქ დრიბლინგი მინდოდა, მაგრამ არ აქვს. არ გამომივიდა და გავიტანეს 0-2, 0-2. რთული არის, რთული არის. მაღალ დონეზე, ანუ თამაში. უში ნას. ო, გადაგიოს. აიარა. მოაკ კაი პატკატი უნდა. სკილები მინდა. აუ! დირკა, 2-2 ჩათვალე შენ არა. აუ, ამ ეს რო გავაკეთო მე, შეიძლება ამ უყირავდე, ცოტა ცენზურას დავარღვევდი, სხვა რაღაცას ვიტყოდი, მაგრამ მართლა გეუბნები, მაგრამ სხვათა შორის სინამდვილეში ალბათ ჩემი ვიდეოები თუ გაქნა, ნახე, ბოლო-ბოლო მეკარე ვარ და ეხა ელასტიურობას არ უჩივი. ეხა მიუხედავად მეტრა 95 რო ვარ, შემიძლია. და რა გოლი გაიტანა, ხო არ გადავ ჟოვზინი, ხო? ვა რა კაც, აი ძალიან მაგარია, ნუ აი სასწაული არის რა, არ მეგონა თუ. ნავი გუშინ დივიზიონ რაივალსის მერე აი ეს გამისორდა რა. აი სიამოვნებას ვიღებ რა, რა თქმა უნდა. აქ რა ხდება ნიკოლეს? აჰა. ბიჭო, აი ერთმანეთს გავს მაგრათ ვერგებული, ვის უტებს ჩემ. არასწორია. წავიდა. წართმევაც გვიჭირს, ნუ შე. ოუ, რა ვირია, ბიჭო, ეფსე მოტრუკიათ. აპა, ვაი. გამოიღე. წავიდა. ოპ. ეს ძალიან ხოძია ეს მომენტი. კარგი არის, სხვათა შორის გართულებული რო არის, არ გატანა რა ასე. მე გასწორებს.
skill, skill gwinda, skill. Au mere, amagar pintebs gavaketit. Gadochi. Au me minda da she arasor. Kogu ari. Ai, kai, kai goli gaitana. Ah, movit, movit, suma viçliba 5-amde. Moment, weekend ligas da division rivals is 5-amde ki ara hokei ia khome gushi ra khdebotat. Au nakhi, nakhi klas. Op. Ai, set ragatsevs me bodishi ver gavaki. Mara nakhi. Nikolos 71, abara. Kai ari ra. Ah, kameorebebi da ambebi. 9 და 1, კაი, 2 გოლი გავიტანე, 6 დარტყმა, 5 პასი. დაიდო 2-დან 2. და მომემატა პასი. New skill points 1, აფარა, კაი, ამას იმას ვიზამ. მამე ცოტა. გამოძრავდება, კაცი. ვოლდა კამენსი 256, რატომაც არა. Skill, აბა skill, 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 აბარა. ხო ის არის? Ой, sorry skill. Посоли чевит. Гушин Рафаэли цамашлеви. I could go all day. Эй, skill иминдодо то. А, окей, окей. Кай персонажи я вот с кота шорис момецона, ра. Рагац. Логорицы, мамули часавитиц. Alright. Look, for this next game, we gotta up our skills. Hey, look, I get it. Right, clips can generate rep, but they are not gonna get us any closer to world. Ho subtitles chartav, imito ro, ravi vints. Vints it. Let's go. Shegiz giat, nu subtatu ver gadaotardmen. Keep the camera on me, yeah. I don't mind the attention. Yeah, maybe. Opli rame realuri. Что скилли момемата да, рави, скилл там რაღაცა. А, ай ესენი არის. გეტყვით, პროკლაპს რო თამაშობდით მე ონიანი, ნაჭება მირო, მოვიკითხა ყველა სკოკის. ზუსტად ესეთი იყო პროკლაპსი, ძალიან მაგარი არის. დაწერეთ კომენტარებში პროკლაპსი გადავიღოთ თუ არა. ანუ ესეთი სკილები არის, ემატება სხვათა შორის მე შარშან გავსტრიმე ბიჭებთან ერთად უბრალოდ. აა, ესენია, ბიჭო, ადა, ესენი მაქვს, ხო? თუ არა, ესენი უნდა გაიხსნას. Skill, ხო, აი აქ განახებთ 6 მაქვს. აა, ეს გავქრეთ ისევ ტრადიციულად. ჭრა გავაკეთოთ. ხედავთ. მოდი, ესე ვიქნები. ხო, ანდაც, ხო. ხედავთ, ხო, 6 აა skill-ი მაქვს. Да, эха, ჩვენ ჭკვიანურად უნდა მოვიქცეთ. ჩავკეცავ. ესე იგი, ხო, ეს ერთ თითო არის. И батоно. Икит რა ხდება? Аме ცოტა მოძრავი არა. Акет გვემატება, დაცვა არ ვი. А, ეს დაცვის ყოფილა. Хо, ай, ჩვენ მე ავირჩი ნახევარ დაცვა. Да, в შემთხვევაში дриблинги მინდა, дриблинги კარგია. А, 4 то. О, იყოს дриблинги, რატომაც არა. А, ჯერ ამას ვირჩევ და ეს მერე გამოვა, ბოდიში, ბოდიში. ხო, მეც ეგრევე გადავხდი. მე მეგონა ეს თეთრები უკვე ქონდა. კი ბატონო. ზუსტად ანალოგი არის პრო კლუბში იყო ესეთი, აი ვინც მიყურებთ ლადო, ლადონიანი ნაჭყებ დამეთახმები თამაში, რა ვიცი. რო ზუსტად იგივე იყო კაცის გაძლიერება, სხვათა შორის 80-ზე ვიყავდი და დაწერეთ პრო კლუბში თუ გინდათ რომ ყირაში ერთხელ გადავიღოთ, დაწერეთ ონიანთან ერთად და ბიჭებთან ერთად, რა სიტყვით რა და შევთავაზებ. მოკლედ დრიბლინგი რატომაც არა, მაგრამ აი აქ ფინიშინგი, შეტევაში პოზიცია, ფაინეს შოთ მოჭრილი, სხოდუ, ვიკფუტი, ვიკფუტი გვინდა ჩვენ, ვიკფუტი უეჭველი. მოდი ვიკფუტი. აი, ეს რა? აა, შესრულდა. აა, გააწითლა, ანუ წითელს იმაშვება. კი ბატონო და აჰა, ბარემ ერთი დაგჭა და პასიც დავხარჯოთ. 66, კარგი არის. დავსაო ხო? მორჩა. აა, გასაგები. კი ბატონო. 66 skill-ის მოგვემატა. აი თურმე რატო არაკეთებ და ფინტებს.
Skill training. Modi, ha, aber galtestot, ra, ma interessiert Skill. Ah, passi yari, passi modi, galoketot, ratoma tsarat. Sa interesua voltaze qualaperi vobshe. Davamugam chota, aba tsavida Nikolos vardishi. Ва, ძალიან მაგარია. ნახე, ის არის აქეთ. აუ, გადა. ესე რომ მევარჯიშა, იქ ნაკრებშიც გამომიძახებით. ლევან, ფრისტაილში ესე გავარჯიშებენ? გავარჯიშებენ რა, ავარჯიშებ შენ თავს. პრეზიდენტი კაცია ჩვენი. ლევან კვარაცხელია. მიდი, კარგია, კარგია. نيكოლოს უნდა მოიხოდო. შენგენა ცვალე იქით ჩვილო. იქით უნდა მიგეცა პასი. Ah, wow, separat wakit. Araushors. Ah, abara, aba wai. Ko a rating. Shemdegi, ratomatsara. Da kide ertkhal getqvit, wins voltas tamashobt es treningi uechveli gaaketit, rato upro mogematot tveni skili ra da mere online-shi vapshe magari tipi ikneb. Ak rakhteb. Aha, R1-it da X-it pasi. Ah, gibato. Da imas gar goli. Ui galmas. Oh, ak, chota stranno. Mi uchti. Ibatono. Kichu ra chakhtartuli kombinatsiebi, ai. Oh, bravo. Ah, karebi ara, is ari, to. Karebi ara. Unda miartqa da es khvatashoris me mavardishebnen tekhnika khonda au f gavameorot mekareebze anu mirtqma da reaktsia ra burtis arvits mekareebi vins miqurebt kho khdebit shiagora ara zustat unda miu me aiqo damkhmare va ragats iset aitsadi ik იქ ოთკუთხეს რატომ მიჩვენებს? აა, აკაც მე ვარ, ყაო, ბოდიში. არ ვიცოდი, მაგრამ მეგონა ერთი პერსონაჟი ვაკეთე. ესა მეკარე ვარ თუ რა ხდება, რა ბიჟენია. აა, ბოდიში, ხო, ვიტა. ცოტა странია, მაგრამ. კაი, მოდი ერთიც ვსადოთ. Ара, ეს გავაფუჭეთ ეს მას. კარგად უნდა მიარტყა. აჰა, აი ჩავგეთვალა, კაია. نيكოლოზი, აუ, ელამი ხარ შვილო, საწახვით. არა, ეხა ვაფუჭე. კარგია. ცოტა რთულია, მაგრამ კაი, მოდი ერთის და თუ რამეა შემდეგზე გადავალთ. წესით აქ უნდა აი აქ უკვე ესო რა. აა, ის ხელს მიშლი, ზონა არის. იზი نيكოლოს, აბა რა რო გაირთულა. Аман чамიჭრა. Аман არ უნდა ჩაჭრას ეხლა. ბატონო, რა პრობლემა, ეხა ისეც მივარტყავ. აა, ნახე ხას იქით, მე რე აღარ გამოდის. და აცა. კარგად უნდა დაუგორო ბურთი, ხვდები? Б. რატომაც არა. ძალიან კაი. ნახე, მოკლე პასი 74 მაქვს, ხედვა 78 და ბურთის კონტროლი 70. ძალიან კარგი. ხო, ვაგრძელებთ და ეხლა რა იქნება, იქ მაინტერესებს. უი, გახსნა არის, აი ბატონო. აა, შეტევა. დარტყმა ყოფილა. რა ცოტა დაუმუღამოთ. Ну просто мне есть интерес, что нахот да мере შეუბეროთ რა. Ва, ძალიან მაგარია, ეხა გამისწორდი.
შენი არასწორი როგორ. მოდი ერთიც სადოთ. აუ, გოგონა გაგიტანა نيكოლოს. კი არა და იმ გოგოს. ესე იგი, L-ით და X-ით ყოფილა, ანუ lipstick-ით. ეგა. დედასუტირებ, მაიცა. დამაზამას. არა, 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 ბიჭო, არა. აუ, არა, არა. აღარ გამომივი. ახე მიზას ვასწორებ იქიდან. უფ, აი, აი, ერთიც ბე მინდა მინიმუმ. აх, შენი არას. ეგა, უ. აა, ვაუ, დამეჭი. სანამ ბეზე არა ვარ იქამდე შანსი, ნუ. წავიდე. ეს ერთი 1000 ჩავიჯიბეთ. ახა نيكოლოს, نيكოლოს. ეს თავიდან 1000 გამოდის. 1000-ზე კიდე რაღაც ცენზურას ვიტყოდი, მაგრამ просто ო, რა გავიტანე 3000. 30 ში მინდა, მაიცა 4500. აუ, ეს რო გამეტანა C. იყო C მაგის დედაც ცენიჩი. ანუ ამას მე გავაკეთებ ხოლმე ვიდეოს გარეთ, რომ მოვიხოდოთ ეს განახეთ საჩვენებლად, რა. ბოლ კონტროლი 72 გამიხდა, მოკლე პასი 75, ხედვა 70. Easy peasy. ძალიან კაი. ო, აქ დამერხა. რას ვაჭერთ? ა რა პრობლემა, ეს სიკლასნი არის. ოპ. აუ, რა, ძალიან მაგარი, სასწაულია რა, ბრავო. კალათბურთზე წუწუნებდი მეთქი, ეგეთ რაღაცები დაამატეთ მეთქი. და აუ, გვასწავლის მაგარია, თან სკილი რამე, დვიჟენია, თემა. ექსელენტ. პასებში, მაიცი, იქით უნდა გაგეტა. არ უკვე 5000-ზე ავედი და. ოპა. აი ა ხედავთ ხო? ათას თემა. სულ არ არის მორჩა ხო? დამთავრდა. ციჩკა, ციჩკა, ციჩკა. აკეთ ციჩკა რა. ა, 4-4 მოხოდეთო რა, ასე ვთქვათ რა. ა, მოდი, მოდი კიდე გავაკეთოთ რა პრობლემა. კიდე წავივარდში. აუ, ძალიან მაგარია, ნახე. ა, რა კარგად უბერავს, უკვე აი განახე, უკვე ნახე, 3000. 4500. ბურთი თუ მოვა? ბურთმა გაბაგა? ბურთმა გაბაგა. უი, გავარტყი. აი. უში. ის დეგენერატე მე მეჯიბრება. უი. აუ, იმას რომ მივიცი. ანუ მწვანე რო არის უკვე ა არის რა. 10000. 10000-ზე მეტი აღარ არის. Ну, მოკლედ პასებით შევასრულეთ რა, კარგი არის. ხო, მოკლედ კიდევ ერთხელ გავიმეორე. აჰა, 4 წიჭკა ბაზარი არა, ეს წიჭკები უნდა იბატონ. ხო, მორჩა რა. და შემდეგი იქნება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საინტერესო იქნება. და წავედით, წავედით, ჩავსთორეთ, გავაგზელეთ. საინტერესოა, მაგრამ სუბტიტრები უნდა ჩამერთონ ჩივი, ეგ არა. ა, მაიცა დავზადნოთ და წავიდა, აბა, ნახოთ, ყველაფერი ჩართულია და მესამე რაუნდი უნდა მოვიგოთ.
აი نيكოლოზი 68 მაქვს უკვე ოვეროლი, ძალიან კაი. ხო, რა თქმა უნდა მარტო, აბა ხე გუნდური არ არ მევასე. نيكოლოზი 1-ია, როგორც ლატანი იტყოდა თავისთავად. ოა, ნახე, უფრო დაბზრიალდა. 68 ოვეროლი გვაქვს რეიტინგი, ასე ვთქვათ, 7 დღე დარჩა ეს ვოლტა შოფი ახალი და მე შეიძლება კიდე. ანუ ვოლტა კოინსები უნდა შევაგროვოთ და ну, რაღაც მანებს ვიტი. Ну, ჯეტია ფაქტიურად. წავიდა მესამე რაუნდი რა. საინტერეს. სკილებს უეჭველი მოხო და კიდე გავაძლიერებ, უბრალოდ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვივარჯიში განახეთ და აწი ვიდეოს გარითაც ჩემითაც გავაკეთებ და დააკვირდებით კაცის სიძლიერეს რა. და ეხლა უკვე ნახე რაღაცა ცოტა აა რა გაიჩიტა მოიცა? ვა, ნამუსო ვიყო მოიხოდა نيكოლოს. ნახე გეუნა. თავით რა გაჩიტა? აუ ძალიან მაგარია, უნდა დავამოღავო რაღაც ფინტები რა, ბრავო. GG. ალბათ გაბრაზებულზე აქეთ შემოვირბენ ხოლმე რა სტივი. ეს დაცვა ისე გააძნელეს, ნუ მაგასაც დავამოვამებ, არა პრობლემა. რა ვოლტა უფრო გამისტორდა რა ნამუსო. ისკო გამიტანა გოლი ბიჭო, ისკო. რა ისკო წადი აქეთ. ნახე. აჰა, იმენის ერისიონ შატილის ასული გაიჩი. Here we go again. Ah, pasti. Oh, გავიტა. 2-2 ამათ სახეს გავაც. Ah, გადაჯეგნე რა მარეგას ჩანი აქ نيكოლოს. აია რა ის აი ზუსტად პროკლაპში როგორც იყო ზუსტად იგივე და გამისტორდა რა გავიტანე 3-2 ის დეც ნუ ცეცემ გავიტანე აუ ბრავო აბა რა 3-3 აია კარგად მივდივართ ჯერჯერობით ცოტა დაძაბული ის ვინა იმენა მერკელია გერმანელი აკეთ პასი ჯიგარ X-ი დავამოღალე ახალი პასი და უნდა გაიტანო نيكოლოს არა ავტოგოლი ვერ ნიჩიბო პასი ბიჭო აი არა ჩაო პასი ბიჭო მერე ვარ რა ზმანები რა საქართველოა გადაიცვი ვაიმე ეს გასულიყო ჩი ეს უნდა გასულიყო ეს უნდა გასულიყო აკაი ფინტი გავაკეთე არა უსტბაზე გავაკეთე ზუსტად ეგეთი, არ ვიცი ჩელენჯის დროს. ონთ არ გამომივიდა კარგად, მაკრატელა მინდო და გამეტანა. კიდევ ერთხელ გეტყვით, მიუხედავად მაღალი რო ვარ, მოქნილობა რაღაც დონეზე მაქვს რა. იმიტომ რომ მეკარე რა, მიჯენია გაწელვები და რაღაცე. ოუ! ბრავო! ეს რა იყო? თო რა გავაკეთე? არა, ძმაო. ემ გონი ვოლტა ух ძალიან მაგარია იცი ძალიან სასწაულია ах შენი არასწორი აი ეს მეზიზღებო ხოლმე მოდია ჟოკეი წავართო ჟოკეი აა სამკუთხედი და ლეწე მაგის დედა წაფარა დაიდო ხო დაიდო ხო ხომოვი კაი იყო კაი აუგდე და შეასრულა ჯიგარმა გოლი მოვიგეთ და მგონი 3 რაუნდი დასრულდა რა. 5-3 მოვიგეთ, ბრავო. აუ ის რამაგარი, ნუ ჩემი ემოციები ხო იცით. ის რამაგარი რაღაც გაუკეთე. ჩემპიონ, აბა რა, კამპიონე. აბა რა. ნუ ეს შევინა ხო? ჩემპიონები გახდით, ჩემპიონები, ძალიან კაი. 9-3 9-3 დაგვიწერეს რა. კაი, აბა ნახოთ შემდეგი უკვე. და 68, უკვე 68 ოვეროლი. იდეალურია. სკილი ჯერჯერობით არ გვაქვს და გაიხსნა რაღაცა ასა მოტკეცილი თერმო შარვალი. აჰა, ნუ გასაგები ბატონი. კაი, და ნახე ვოლტა კოინსი, რადგან ჩემპიონები გახდით.
იდეალურია. Ну, ხო, ну, პოინტი არ მოგცა. უძლებთ, აქ რა ხდება? ჟოუ ზინიოს დაირხა, ნიკოლოზი მიიწევს წინ და რა ხდება თო? ბობი. აა, დედა ეტირა იმენა გადაძვრა. ჩაშკა. ჩაშკა ჩაეშალა. აუ, ყველაზე ცუდი ტრავმა არის ესე, მე ვხუმრობ, მაგრამ შეგიძლიათ მოხოდოთ. # ჩაშკა ჩაეშალა მუხლის. ჩაშკა თუ ჩაგეშალავს, ო, კარგად იყავი. ტეხავ ჟოუზინიო აღარ იქნება, ალბათ. ნიკოლოზი აიღებს თავის თავზე, ალბათ. ცუდია. გატეხა მაგრამ აი ეს არ მომწონს ეს ცისფერი ბიჭი რა. აი ეს ეს იმენ უნდა წააკვა თავში არ მეოს. აღარ გვეყოლება ჩვენ ანუ ჩემპიონატებზე ოფიციალური არის, ალბათ აი ეს ჩვენ სამი ვიქნებით, არ ვიცი რა იქნება, როგორ იქნება. მოკლედ ესეც ჩვენი პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ. ну, албат нахет гуши стримзе, რაც მოხდა და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სტორი ჩავამთავროთ და შემდეგ ყოველ ხუჩაბათობით ხოლმე Division Rivals-ი თუ რაც იქნება და Paco Opening-ი თქვენი, ну, ვინც PlayStation 4-ზე ხართ, იმათ გავხსნით და დანარჩენი Volta-ს ანუ online-ში ვითამაშებთ ხოლმე. ჯერ აი ესე დავდოთ ხოლმე ვიდეოების სახით, რა სიტყვით გონი ყველაზე კარგი არის რა. და FIFA-შიც მოვიხოდები რა თქმა უნდა, უყურე და ვივარჯიშე 1000 ტუტორიალი ვნახე დაცვის და ძალიან რთული, ესეთი რთული FIFA, ну დაცვის მხრივ მე მიჭირს პირადად და რა ვიცი. Ну წინ ყველაფერი კაი, ალბათ ნახეთ მარე გათი გადავჯეგნეთ. მოკლედ, რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგიწონათ და რა ვიცი, დაიდება ხოლმე Volta-ს ვიდეოები საკაიფოდ და მე უკვე ონლაინში მოვცხოთ ხოლმე ყოველ ხუთშაბათობით ერთად. ასე რომ, რავი, დაგემშვიდობებით და დაელოდეთ უკვე მეორე ნაწილს და რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. აბა დროებით.